მე მინდა ყველას მოგილოცოთ ამბასადორელი 2015-ის გახსნა. მე მართლაც მოხარული ვარ, რომ მაქვს შესაძლებლობა, რომ შეხვდე თქვენ, ვისაუბროთ იმ გეგმებზე, რომელიც ჩვენ წინაშე არის დასახული. ასევე მინდა გითხრათ, რომ მე მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ თქვენი უწყების ახალი ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ვერიგაშვილი. თქვენ მივესალმოთ. მოგეხსენებათ, რომ ბატონ გიორგის აქვს ძალიან დიდი ცოდნა და გამოცდილება, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება, რომ ვაწარმოოთ ისეთ საგარეო პოლიტიკა, რომელიც კიდე უფრო მეტად იქნება დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან. ასევე მინდა გითხრათ, რომ ბატონ გიორგის აქვს ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო სავაჭრო და ეკონომიკური კავშირები, რაც რა თქმა უნდა ხელ შეუწყობს ამ ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადაყვანას, ასე რომ ის, რომ ქვეყნის პირველი ასე ვთქვათ გზავნილი, მთავარი გზავნილი არის ის, რომ ვიცე-პრემიერი იქნება ამავდროულად საგარეო საქმეთა მინისტრი, ეს ნიშნავს ძალიან ბევრს. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ჩვენთვის ამ უწყებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ასე რომ თქვენ ელჩებს მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ სრულპასუხებლობით, რომ ჩვენ შევარჩიეთ ადამიანს, რომელიც მემჯერა იქნება ამ უწყების წარმატებული ხელმძღვანელი. მე დღეს ბევრს არ ვისაუბრებ ჩვენი მთავრობის მიერ გაწეულ საქმიანობაზე. მე მსურს, რომ თქვენ მოგცეთ საშუალება, რომ იმუშაოთ ამ დღეების განმავლობაში და ბოლოს, უკვე ბოლო დღეს ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ერთად შევაჯამოთ ამბასადორიალის შედეგები, ერთად დავსახოთ მომავალი წლის გეგმები და ამოცანები. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვექნება საშუალება ბოლო დღეს, რომ ვრცლად ვისაუბროთ იმ მიღწევებზე, რომელთაც ჩვენი მთავრობა გამოვირჩევით. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პერიოდი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ ბოლო წლის განმავლობაში სერიოზულ წინსვლებს, სერიოზულ მიღწევებს ჰქონდა ადგილი და წარმატებები ჰქონდა. მე მინდა მოკლედ აღნიშნო ის წარმატებები, რომელიც ამ წლების განმავლობაში დაფიქსირდა. პირველი ის, რომ ჩვენ გასულ წელს მოაწერეთ ხელი ასოციირების ხელშეკრულებას და პირადად ვაკონტროლებ მე ამ იმპლემენტაციის პროცესს. ჩვენ გვაქვს შექმნილი სამხედრო კომისია, რომელიც თავმჯდომარეს გახლავთ პრემიერ-მინისტრი. ასევე გეტყვით, რომ ვიცე-პრემიერი ბატონი გიორგი იყო ხელმძღვანელი DCFTS ნაწილში და ის უშუალოდ აკონტროლებდა ამ პროცესს, იმპლემენტაციის პროცესს. ჩვენ გვაქვს სერიოზული წინსვლა ნატოსთან ურთიერთობის ნაწილში. მოგესალმებით, რამდენიმე დღის წინ იყო ჩამოსული საქართველოში ნატოს გემდივანი და ჩვენ გავხსენით ერთობლივად ნატოს საქართველოს წვრთნისა და გადამზადების, ასე ვთქვათ, შეფასების ცენტრი, რაც კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი არის ჩვენი მეგობარი ქვეყნებისთვის. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ უყევათ, მტკიცედ მიუყვებით ამ გზას, ჩვენ ასევე ვცდილობთ, რომ განმავითაროთ სხვა ურთიერთობები. გუშინ ბატონმა გიორგიმ ახსენა, რომ ევრაზიის კონტინენტზე განვიხილოთ ყველა შესაძლებლობას და იმ პოტენციალს, რომელიც არსებობს ამ კონტინენტზე. ასე რომ მე მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, ეს არის სწორი მიმართულება, ეს არის სწორი გზავნილი, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი ამოცანა რაც არის ევროინტეგრაცია, ეს არის ჩვენი მისწრაფება ნატოსთან ინტეგრაციის მიმართულებით, ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელოთ და გავაგრძელოთ ურთიერთობები ჩინეთთან, აზიის ქვეყნებთან და რა თქმა უნდა ასევე ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან. ასე რომ მე პირიქით მიმაჩნია, რომ ეს არის სწორი მიმართულება, რომელიც ჩვენ ერთობლივად უნდა განვიხილოთ. ასევე გეტყვით, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის ურთიერთობები და ის პრაგმატული დამოკიდებულება, რომელიც ჩვენ შევემუშავეთ ამ წლების განმავლობაში რუსეთთან ურთიერთობების მიმართულებით. ამით, რა თქმა უნდა, პირველში ჩვენ ხელი შევუწყვეთ ჩვენი ქვეყნის სტაბილურობის გაზრდას. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენმა მთავრობამ, ჩვენმა ხელისუფლებამ ყველამ
შევინარჩუნოთ და გავაგრძელოთ ის პრაგმატული გონივრული პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. მათ შორის რუსეთთან. ვინაიდან მიმაჩნია, რომ მშვიდობიან დიალოგს და ასე ვთქვათ, პრაგმატულ პოლიტიკას არ აქვს ალტერნატივა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს მჭიდრო ურთიერთობა ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან, სომხეთთან. ასევე ჩვენ უნდა გავაკეთოთ განსაკუთრებული ასე ვთქვათ, აქცენტი უნდა გავამახვილოთ იმ ერთობლივ ენერგო პროექტებზე, რომელსაც ვახორციელებთ აზერბაიჯანთან ერთად. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის, მათ შორის არაღების პოლიტიკის აქტიურად გატარება. ამაში რა თქმა უნდა თქვენ ელჩებს გაქვთ განსაკუთრებული მისია. ჩვენ ასევე მინდა აღნიშნოთ, რომ თებერვალში მე მინდა შევეხო აქ ორდა სიტყვით ჩინეთთან ურთიერთობას. თებერვალში, ამ წლის თებერვალში ჩინეთთან საქართველოს პირველი სატურისტო მატარებელი შემოვიდა. ეს გახლავთ სწორედ ახალი აბრეშუმის გზის პროექტის ნაწილი, რომელიც წარმატებით განხორციელდა საქართველოს, აზერბაიჯანის, ყაზახეთის და ჩინეთის უშუალო მონაწილეობით. და სწორედ ჩვენი ქვეყნის გავლით, ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით ტვირთის ტრანსპორტირება კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ჩვენს ქვეყანას, როგორც სატრანზიტო ქვეყანას, აკისრია უდიდესი მნიშვნელობა რეგიონში. მე მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელების შედეგად საქართველოს პორტების და რკინიგზის გაზრდილი ტვირთბრუნვა მხოლოდ ერთი მიმართულებიდან დამატებით 100-120 მილიონ დოლარის ფულად ნაკად შემოიტანს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. მოგეხსენებათ, რომ ოქტომბერში თბილისში ჩატარდება აბრეშუმის გზის ფორუმი, ეს იქნება ახალი ურთიერთობების და ახალი თანამშრომლობის განვითარების დასკესი. აბრეშუმის გზის ფორუმი საქართველოს წარმოაჩენს, როგორც ქვეყანას, რომელსაც რეალურად აქვს პოტენციალი გახდეს რეგიონის ეკონომიკური ჰაბი. ასევე გეტყვით, რომ დასრულებულ ახლდება ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობის პროექტი. ამ პროექტის განხორციელების შედეგად თურქეთის გავლით მოგესალმებით, რომ გაიხსნება სარკინიგზო დერეფანი კასპიის ზღვიდან ევროპისკენ. და კიდევ ერთხელ მე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმები შესაბამის ასახვას პოვებს საერთაშორისო რეიტინგებში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ბიზნეს კეთების რეიტინგში მთელ მსოფლიოში მე-15 ადგილზე გახლავთ. აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებს შორის იკავებს პირველ ადგილს, ხოლო დასავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის მე-9 ადგილს. ასევე ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის მიხედვით საქართველო არის 22 ადგილზე მსოფლიოში, ხოლო ევროპის რეგიონის 53 ქვეყანას შორის მე-11 ადგილს იკავებს. ასევე გეტყვით, რომ მსოფლიოს მართლმსაჯულების პროექტის კანონის უზენაესობის და გეამართლობის ინდექსის თანახმად საქართველო არის მსოფლიოს 100 ქვეყანას შორის 29 ადგილზე. და ყველაზე მაღალი მაჩვენებელი საქართველოს კორუფციის არარსებობის კუთხით, ეს არის 22 პოზიცია მთელ მსოფლიოში, არის დასტური იმისა, რომ ჩვენი მთავრობა სწორ პოლიტიკას ახორციელებს. ჩვენი მიზანია, თურქასო მეგობრებო, ხელი შეუწყოთ სოციალური პასუხისმგებლობის მქონე და სოლიდარული საზოგადოების ჩამოყალიბებას. რადგან სწორედ ასეთი არის ჩვენთვის სასურველი ევროპული საზოგადოება და ასეთი არის მას ქვეყნის საზოგადოების მშენებლობა გვსურს ჩვენ. და ბოლოს მე მინდა მადლობა გადაუხადო საგარეო საქმეთა სამინისტროს, თითოეულ თანამშრომელს. მე მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილს გაწეული საქმიანობისთვის. მე მინდა გისურვოთ წარმატებული კვირა. და როგორც კი აღნიშნე, ჩვენ კვირის ბოლოს გვექნება შეხვედრა, რათა ერთობლივად შევაჯამოთ გაწეული საქმიანობა და დავსახოთ მომავალი წლის გეგმები. კიდევ ერთხელ მე მინდა მოგესალმოთ და ვუსურვოთ წარმატება ბატონ გიორგი კვირიკაშვილს და წარმატებული ნაყოფიერი კვირა. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო პრემიერ-მინისტრო ამ ძალიან დიდი ნდობისათვის. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს მთავრობის წევრებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელებო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია
და უდიდესი პასუხისგებლობაა სათავეში ჩაუდგე საქართველოს დიპლომატიურ სამსახურს. Პირდებით, რომ ძალისხმევას არ დავიშურებ საერთაშორისო არენაზე საქართველოს სახელმწიფო ინტერესების დასაცავად. Საქართველოს საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები ცხადია, უცვლელი რჩება, ვინაიდან ისინი არის განსაზღვრული არა რომელიმე მთავრობის, არამედ საქართველოს მოსახლეობის თავისუფალი ნებით. ქართული დიპლომატია ყოველთვის წარმატებით ართმევდა თავს ამ ამოცანების შესრულებას. მოხარული ვარ, რომ ვაგრძელებ ამ დიდ ტრადიციას, რასაც საქართველოს ევროპულ ოჯახში დაბრუნება და საერთაშორისო ასპარეზზე საკუთარი ადგილის განმტკიცება ქვია.